cine s-a fost gaze vii. Ce ați spus, da, curuli? Nas it getri. Amit. Ara, ies li ce vi sa kme. Adira, mi-a fost zehar, bolo, bolo. Sunt să te dec pe lispasta, am cunat amiti. Ișuela. Hoda, zoga dat, uite să vedem, am avut miua cicio. Super, și oare ales biza ce revide. Ai metavi na fetmet. Hoda, goșe, unde ga e ce revide, dar atunci se gheci hau croleta. Când îți pasă să camo varti, uți spate, hlaba ușe, bizoaze, ione, isetica, isetica, isitiwe. Mi-a eset pormi, eliani, uite, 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 Kati, ca uite. Kati, ce dene? Ai tigagi, șo, cu așa gibera, oara, ara, ma. Ui, pa, ma, ta, ma, ca bulba, gibera, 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 feni, ara, ma. Da, ce ai, ta, internet. Ma, ești, ha, deci, ce ai, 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 poate te dai pe hei. Da, te gan, ai sau uțspat. Am ieri să merg gaiți și apelas. Hoda, e halat am tăc. Ei mi se merge măcole tu e gata, e gata, e gata, e liro. Să telefon ce s-ar tăvi conda. Hoda ceafte. Da, da, tăc. Tu mă dăm tăc rovi doriale. Hoda isa. E ha ceafte internet. Să dar ne ha și ai tu teva video ori, vici magram, oșen tuași. Harchim certa, upasuhoma intrumoveli, akawar adgil zevar. Isa parbar, și mi-a pisat smendi moi huie, hlatauze, roda isuele. Isa, medisak, feni. Sad nu mă uitam, tu adica timid. Ara, ara. Mă deha, ima smok, mi-a pisat smendi, ca ihse ni pisat smendi, feni arminda. Zogadat, suelt mazem și al peșat smeții mai șuie bine vorbe. Da, argi numeria, ai un iscare vita da braze, un mitoro, ai un zeme zan, sudi da mochi de bulă, mag, ai banta nu profesorat. Da, o dieba. Aș fi dat. Hort, a fost bine. Abili, abili, s-a tahta, e bine, ai se conde sunt ahani. Da. Ca ghișești, da, mereu, s-a dat, eu ar ține de o aha, ce este? Ho, uite, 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 ძალიან მაგრად მეძინებ, აი უმაგრესად. Რომელი საათი არ მოგვიდა ჭამისტრო? ნინო არ არის რომ შეგვახსენოს ჭამა-ჭამა, მე მომშივდე. რომელი? 2 საათი ნახევარში. რომელია? კარგი. 5 ხდება. 5 ხდება? 5 ხდება. 2 ნახევარზე გვაქვს ბოლო ჭამა და გეყოფათ. ანუ სამჯერადი ყვება. პირველ ჯერაც ვერ მოუსწარით, მეორე ჯერაც მოუსწარით, ჭამეთ. Reuți, zogi, scoate și ori sau s-ar măgățuna, s-ar măgățuna, o magram, o la peric, ce amet, ce zoga dat, ce ho, o la peric, ce amele, biuart. Puri, o mari. Puri, hara, când ar boli, disi, o carhnul imotanili. Mă colet, zan carhi, memo mi-e zona, o să-mi trăva și arțu gemuri, o arța la peric, zog mat cu gemuri, o mă colet, ce amet, suit, zan ca o pile biuart, tot atmeptana macme, se tida mochi de buleva. Am ovelit șuidis na hevarze uke gzas davadekit da 12-ze pirveli tsuteli iqo kho ro shemovelit pirveli samdenimi arba 15 tsuti iqo ro viqavit adgilze gavnatsimdit ese o roli 33 visats rogori nomeri undoda khoda dges gadatsqotili mak rogorts ki ekhlamat miiban moibanes agaraferi arundat da როგორც კი დაბლიდან ამოვალთ, ეგრევე უნდა დავწვეთ და დავიძინო, იმიტომ რომ წვეთი არ ამძინებია. იმიტომ რომ წუხელ 3 საათზე მორჩი გარგლის ჯემის ჩასხმა.
თან პარალელურად ვაკეთებდი საჭმელებს, მათ სიუარი რო იტყვიან, კარგად გამოვტენე რო დღე, სხვა ზეგ, თუ თვითონ რამეს არ მიამატებს, ლაშა ძირითადი საჭმელები აქვთ, ნინოს წვნიანი აქვს, ქათამი მოუხარშე, აი ეს შქმერული რო დავკარი, ეგ მოუხარშე, დავჭერიე გაქვთ, ნაგეცები შეუწვიე გაქვთ და ყაბაყი გაუკეთე, ძალიან უყვარს ნინოს ეგ გაქვთ. მოკლედ მაცივარი გავტენე, თან პლუს გავაკეთე იმისთვის, რომ აქაც წამომიღო რაღაცები გზაში და წამოვიდე. ხო, კალბასი პური, დაჭრილი პური ვიყიდე და კალბასი და ნაგეცები. ისე რომ ეყოთ. დავალეინე დოპროკინი. ცხელა თუ მე ცხელა თუ ცხელა. დავალეინე დოპროკინი. ბარბარემ კარგად იმგზავრა, იოანეს ცოტა გული გადაიფერა. რაც შეეხება ნინოს, წუხე რო ვაძინებდი, უკვე ათი ხდებოდა რო იძინებდნენ და შევატყე თვალზე ცრემლი, ოღონდ არა იმის არ წამოსვლა უნდა და არა, ხო ვიცნობ. უბრალოდ რო იცოდა რომ მე მოვდიოდი. და ამიტომ სანამ არ დაიძინა 15-20 წუთი, მიუწექი და სანამ დაეძინებოდა, მოკლედ კი ნაღამეც დამეძინა და ჯემი დაუბუგე. გადარჩა. მე გვიანაც რამდენჯერმე შევხედე, იმიტომ რომ რაღაცნაირად წარამარამ ავდიოდი და ეს ძალიან მენერვიულება აქ რო არ არის. ყოველწუთას თვალებში რომ მიჩხირება დედამშიაო, ან ესე გაწეწილი ლომივით თმებით რო არ მოდის რო შეუკარი. და დილასაც რომელი იყო დავიბანე ქალმა, რომელსაც 5:30-ზე და წავისვი მანიკურები. ქალი ვთხოვნა მოვსულიყავი სხვაზე. და ზუსტად 6:10 წუთი, არა, რას ვამბობ კაცო, 6:10 წუთი იყო. რო აი ესე ვიჯექი, რომ გამიშრეს მეთქი, რომ უნდა გამიღვიძებინა ესენი, იმიტომ რომ 6:30-ზე უნდა მოვსულიყო მანქანა, ვინც კიდე მოდიოდა აქ. და ჩავეყვანეთ ყველანი ეკლესიასთან, სადაც ვიკრიბებოდით და ესე ვერც მარშრუტკაში ვერ დავიძინე, იმიტომ რომ დავიკავეთ, იცი როგორი ადგილები, იოანე იჯდა და მე ვიჯექი, ივანე ფანჯრისკი იყო, მე შუაში ვიჯექი და აქეთ ერთ ადგილიანზე იყო ბარბარე. აქეთ ესე მე ჭირახელი რომ იოანეს თავიედო, აქეთ გადაწოდილი ვიყავი ესე რომ ბარბარესაც თავიედო იმ სახელურზე და მოკლედ ფილარმონიასთან რომ მუზადგა, ეგე ვიდექი და ვერ დავიძინე. იქ მაინც ვერ დავიძინებდი, ასე თუ ისე ხმაური იყო და რაღაც. ვერა თვალები დავხრჭა, მაგრამ ვერა რა მეძინა. მე აქ მოვი რომ მოველით ერთი ეგრო სანამ ჭამის დრო მოვიდო და წამოუწექი და როგორც კი უნდა ჩამძინებოდა წიხლით შემოვიდა ჩემი რძალი. ვერ მოვიცი, აი აქვია, აი აქვია. ეხა დამიკაკუნებს. ძალიან ხელ კედლებია. ეხა დააკაკუნოს. ეხა უსმინე. იონ შეუწეცოდა. ვერ ვანერვიულებ. და კალიდორში არ მგონი. აპორიაქტენ. რა დაალამედგა. ხო და მოკლედ ესე ჩაველით, საჭმელი ვჭამეთ, მე ყავა დავლიეთ, იქვე მოგიდუღე ხათაშორის ყავა და ამოვიტანეთ. ამ პერიოდში Wi-Fi გაითიშა საერთოდ, ტელევიზორიც გაითიშა და იმედია ჩაირთვება, აბა ვცადოთ, მოიცადე. აბა ნახო. ანუ ამინდის ამბავიაო რა. ამინდი რო ესეთ ცუდიო სიგნალი აქვს, ცუდიო. ეს ჩავთე თუ გამოხთე ხო? ჩავთე. ძალიან კაი ნომერია. ანტენა. აჰაჰა. ა. რაში გადავიყადე ერთი თირკმლის ფული ტელევიზორს არ ითვლება? ჩაიერთე. No signal. ერთი სიგნალია. ძე გამინდის ბრალიერი სასტუმო მუსიკა. იმედია ჩაიერთება. არა, წელან ჩაიერთე, ხო ჩაიერთე? თუ მეკითხა, ხო, ცოტა ხანი ჩაიერთე. ნახოთ რა რა იქნება და მაგიტო ძაა რო არ გამოყურდეთ, ეხა შენთან არის იონი ინტერნეტი. შენთან არ არის. ერთ ხაზზე ხან ორ ხაზზე. ხან ანუ ხან
ეხლა ბეორი რო დაჭდა სავარაუდოდ მაგ Wi-Fi-ზე აურია კიდეც რა და მაგის ბრალიც იქნება. ხო და ესე ვიცი რომ ბერმა ბევრი მწერთ, იმიტომ რომ ბერმა დამირეკეთ ეხლა სანამ მაღაზიიდან აქამდე მოველი და ეხლა ჩავთავ ინტერნეტს, ჯერ არ ჩავირთი ეს. აგი რა დაალამეთ, გრას უკაკუნებდი. გაუგვერთი. ვაიცა. მე თავინახე რა. თმე ვინახე. და თამაქ ესეთ თმა, სარეცხი და ხე როგორ დაუფინე. იმაკ. ჩემ ძალს არა აქვს და გაოისახნდა. რა ქვია, ბრმა გაუჩნდა და სად დაკიდა. ერთი შპილკა მაქვს მე, იმას არც ერთი არა აქვს. დანარჩენებია ესე დავყვანძე. იმედია იქნება. ვაი მე დედა. დე მე. აქ არის ახლა? აი ესე. პირსაცმენ ფართი პირს. შემოვარდა. ეს აღვადგი. რაღჭი ხა? დაგიც. უი, გულწამი ვიცოთ. ერთი წამი. კარები, კარები დავკეტო. ვეღარ დავამთავრე წეღან. დაბლა ბუფეტში. ბუფეტია თუ რა სასადილოში მოკლედ. ყავა დავლეთ მშობლებმა და იქ ვიყავით. ყავა კი მინდოდა. მე სხვადასხვა რომ მეგონა რომ წამწყდებოდა კისერი, რადგან წვეთი არ ამძინებია წუხელ. არა. მაგრამ სადღაცას გონებაში მიჟუჟუნებს მაინც ისა რომ სავარაუდოდ ეხა ბოლო ჭამას რო შევჭამთ. რის ნახევარზეა, ნუ რამდია საჭმელი და ამას იმას ვიზავთ, ხოლე რაღაცა მაწუხებს. ხო და წამოვწები მე რა და ესენცა და ის დავკეტე. აი ნისკარები მაინც მეშინია ძალიან ეგეთი რაღაცეებისა დავკეტე, მართალი არ მივლენდა რაღაცა, მაგრამ მე მაინც რო იტყვენ გულის აი ხამ კიდია გასაღები. წეღა ბავშვები რო ჩავიდნენ ზღვაზე, ისე მციო, არა მციოდა, მარა ციოდა. ზღვა იყო თბილი, ბავშვები ჩავიდნენ. ცოტა ხანი იბანავეს მასწავლებლის თანხლებით, რა თქმა უნდა. მე კბილი-კბილზე დაიწყეს ცემინება და ერთ-ერთმა მშობელმა გადამიღო სურათი. როგორა ვარ? ესე ეხლა ისმაცვია გზემ კლავიანი მეცვა. ესე ნასკებით რაღაცა ვზივარ ქვიშაზე. ღმერთო. უი ის რო ტყუილად ვიყიდე. ზღვისები, ზღვის ფეხსაცმელი ტყუილა მივეცი მართლა იმხელა ფული. ტყუილა როგორ? ერთი ეგ მიხარია, რომ თითო ზომით დიდი აქვს და იქნებ მემრისაც სიტუაცია არ ვიცი რა იქნება, როგორ იქნება, ეკნებად. და ტყუილა რატო ეხლა? შარშან და შარშან წინ და იმის წინ სადაც ვიყავით, იყო რომ იტყვენ დიდი ლოდები. და ფეხს რო დგავდნენ, აი ეს თითებთან სტკიოდაც საშინელება იყო. ეხო გეუბნები, მეც ხო წამოვიღე მეთქის ძველი ტაპკები და არ დამჭირდება. აი ამ ხელა წვრილი ქვიშა არ არის, ქვებია, წვრილი, ისეთი სასიამოვნოა, ისეთი სასიამოვნოა, ზედ შიშველი ფეხი დგომა, მე არანდ გარვარ ჯერა ნასკებით ვიყავ. რო რა იყოს? ეხლა რა შეიძლება იმის არჩევას, ქვების არჩევას, ვერა არჩევ. ყველა ლამაზი, ყველა ულამაზესია, ყველა საყვარელია და რაღაცა დღეს მართლა არა მქონდა მაგისი ისა, იმიტომ რომ აი ეს თვალებთან ცი როგორ ამაკ აი რო გეხუჭება და ბუჟებულივით აი ეგრე მაქვს უსტად და მაგრამ ხვალე არა ვარჩე, უბრალოდ აი ესე ავიღებ და წამოვიღებ ბლომად. ოღონდ ავიღებ რომელიც სველი იქნება იმ ადგილებიდან, იმიტომ რომ ლაკს რო წავს მე ზუსტად ეგ ეფექტი უნდა ჰქონდეს, რასაც სველს აქვს და სველზე უფრო ჩანს რომელია ლამას. მოკლედ მინდა რომ იმდენი წამოვიღო, რომ მერი არ ვინანო, რომ ნეტა კიდე წამომიღო მეთქი. მაიც იყოს რა ეცილაში დამჭირდება. წვრილები, პაწაწინები და ბევრი და ულამაზესები. აი მე. ძალიან ბევრმა მომწერა, ძალიან ბევრმა კარგი დასვენება მისურვა და უღრმესი მადლობა თქვენ. უღრმესი მადლობა, იმიტომ რომ წუხელ საკმაოდ კარგად გადავიწვი.
და ეხლა დავისვენებ. სარეცხი მაგაკიდული, ხო განახეთ წეღა როგორ და უნდა ნახოთ გავდივარ და თვლითავ თვლი რომელიმე ხوار დამრჩა. დავკარგე. იმიტომ რომ ეხლა დაბლა ვიყავით იმაში ყავა სადაც დავლიეთ გოგოებმა და მშობლებმა. უცბად ფანჯარაზე რაღაცა ჩაფრიალდა პირველ სართულზე ვიყავით და რო გადავიხედე მეთქი მივაწუდეთ რომ ისეთ ადგილას არის ვერ მივაწუდე მეც მაღლა ვიყავი სამი პირსაწმენდი იყო ეგდო მაგალთან გადმოვარდნენ და ჰადიკო მომერია ძილი ხოდა ესეთი ამბები ჩემო კარგებო ძალიან ლამაზი ადგილია ზღვის ხედით ეხა ძალიან დიდი ტალღებია სხვა მიყვარს აი ესე შორიდან ეს არ არის wifi არის უბრალოდ და ესე ჭედავს რა წეღანა ცხო თქვი და ეხლა არ ვიცი რამდენად ატვირთავს ტელეფონის ინტერნეტი ამ ვიდეოს ან როდის ატვირთავს ყოველ შემთხვევაში ეხლა რომელი საათია ეხლა ვნახავ 7-ის ნახევარი აი ამ წამს ამ წამს და როდის აიტვირთება არ ვიცი რა იქნება და როგორ დაგემშვიდობებით ეხლა ეხლა ჩავფიქრდი რომ რა უნდა ვთქვა რა რა უნდა გავაკეთო დაგემშვიდობებით ეხლა იმიტომ რომ არაფერი საქმე მეარა მაქვს უთო მაქვს წამოღებული უთო მაქვს წამოღებული ისე კარგა გავაშლი რაღაც რაღაცები და უსვლელ და ბარბარის გძელკლენი გძელმკლავიანები ჩავდე თითო თითო და დაუსვლელ და იქიდა რომ თახთახებდა სულ და კმილი კმილსაც ემინე და შემოვა. ცი კარგად იმუშავა უთო. ისინიც არ გამიუთოებია, ხვალე გვაქვს კონცერტი, მე მგონი 4 საათისთვის თუ რაღაცა. დილით გავალთ ზღვაზე, თუ როგორი ამინდია გააჩნია, საღამოთი ვეღარ მოახერხებ და ხვალე დილით უნდა გავაუთო ის, რაც ხვალ სჭირდებათ. ძალიან ჭკვიანურია, მართალია ცოტა პატარა უთო რო იყოს, კაია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კაი ვქენი რომ წამოვიხე. არ არის არ არის უთ. ეგ კი არა, ჩემი რძლის იმაში არც ერთი საპონი არ იყო და მე სამი მაქვს. იმ ხელსაპლები რო და ერთი მივაქვავე. შამპონი სამაკ, ყველაფერი მაქვს, მოკლედ კიდე кайრო ესეთი რაღაცები წამოვიღე. აი ესე. ეხლა უნდა დაურეკო ნინიკოს სახლში, რა შვება, წერან დაურეკე და სახლს ვალაგებო. ადამიანმა რომელიც უხელ 4 საათზე მოვჩი სახლის გამოწმენდა ერთადერთი მტრები არ გადამიწმენდია და სახლი დაალაგა ხალბა და ნეტა რომ მივალ 5 დღეში დავალაგებ მე გონი ისე ერთამალა დასწე წავედი ახლა ხო აქ ხო ცივა იქ თურმე ისე ვისე кошмарულად ცხელა ძიმა არა ზღვის ხმარი წავედი ახლა მართლა წავედი ავტვირთავ ვიდეოს და იმედია მალე აიტვირთება. კარგად იყავით და ხვალინდენ კონცერტს რა შეეხე რაც შეეხება მითხრეს რომ დადებ თუ არა ვერ დავდებ. იმიტომ რომ იქ არის მუსიკები გამოყენებული ეს ქართული ცეკვებისა ისეთი რაღაცები რომელიც რაღაცა მონაკვეთები ანუ ამათ აქვს თავის თვითონ ასე ვთქვათ ფონოგრამები გაკეთებული მაგრამ აღებული სხვადასხვა მუსიკებიდან და ამიტომ ეს რომ YouTube-ზე გაჟღერდება გამაციტლებენ, დამბლოკ, დამიბლოკავენ და გაფრთხილებასაც მომცემენ, იმიტომ რომ იყო ერთხელ ერთხელ ცხეთაში მგონი მთლიანი კონცერტი რომ დავდე და მალევე წავშალე, იმიტომ რომ გაფრთხილება მომივიდა. ამიტომ Facebook-ზე აუცილებლად დავდებ, იმიტომ რომ ჩემ გადაღებულს ძალიან ბევრი ელოდება ხოლმე, იმიტომ რომ ვიღებ ამათ ყველა ცეკვას და ვიღებ შორი კადრიდან მარტო რო ჩანს სცენა და არ უღებ მაგალითად მარტო კონკრეტულ ჩემი შვილი რა ადგილას ცეკვავს ან მოდი ხა იქით ცეკვავს იქით არ მიყვარს ხოლმე ეგეთი გადაღებული იმიტომ რომ მიყვარს რომ თავიდან ბოლომდე კადრი გაუნძრევლად იყოს და იყოს სცენა და ის ნახაზი გამოჩნდეს და ვიღაცა მოვითხოვე ну шарфлипзорт барбарц кари барбарц кари а барбарда блачо ну хо чуян ну тэран сиода эхла дасц
ხოდა ყველა ვარიანტი Facebook-ზე ყველა ვარიანტი დავდებ, იმიტომ რომ ბევრი ელოდება ხოლმე რომ გადაიწეროს ჩემგან, უფრო სწორად ჩემგან კი არა, იქიდან გადაიწეროს, იმიტომ რომ კარგად ამაქვს ხოლმე გადაღებული. და მიხარია ხოლმე რომ ელოდებიან ჩემ გადაღებულ ვიდეოს. და მეც ერთული მაქვს ხოლმე დავდო. ამიტომ ყველა ვარიანტი დავდებ. ხვალე ნახოთ ინტერნეტი. ინტერნეტი იციატო მინდა, მე კი ვნახულობ კომენტარებსაც იმასაც იმასაც, მაგრამ ატვირთვა უჭირს ვიდეოს. წავილი ხლა, იმიტომ რომ ნინიკოსთან დარეკვა მეჩქარება. მომავალ ვიდეო